გილაობით, სადღაც 7 ნახევარზე ეწება ზამთარში ჩვენი დღე, ხოლო ზაფხულში 6 საათზე. და ზაფხულში, სადღაც გაზაფხულზე ზაფხულში 10-11 სულის წვება მიწევდა. ეხლა შემოდგომაა და ზამთრისთვის უკვე შედარებით იკლებს წვევადობა და სადღაც ამ მომენტში 7 ძროხა ყავს მოსაწვევი. Santriskan gibiota, sapratsati 40-50 gramde makhe khada. Sezonze ari 100 gadasreba khom. Ana dayıca hazır fazla. Bayağı kadarsa her şey bu. Bununla moyiko. Sana mokri bundan ama abi moyiko da. Evi iki tane gavgardı otak. Ya iki tane dayıca çok iyi biznes. Konda sadece tavidan konda samuzat kutmeti kvadratı limonari umisti bir saat buraya da et sertik etli kalbatan ya normal masmit kaba işte o centrşi o çentano iko kalbi bir grovda bir ana susta darvitsi ya da video tişens nakı mem goni o saat pur sapinyan seben ve etki modi evap sinca met avat koda mi vedi am krebaze sevtkvat krebaze და ახლა ფონდით ასო სათემო მუშაკი ეკაკეიდია იმ დროს და ხედავ ირგვლივ ქალბატონების ხეან და მსჯელობენ ეს სათფური სად უნდა ვიშოვა ეს კონსტრუქცია როგორ უნდა ვიშოვა ამ დროს ესე დროს მოვედი და რაღაცნაირად მეთქი შეიძლება თქვენთან გუნჩი ვიყოთ ხო და ესე დაიწყო ყველაფერი ხალის ცხოვრება ძალიან რთულია. იმიტომ რომ ბევრ რამესთან არ არის ხელმისაწვდომობა. იქნებ რაღაცა ვერ გავაკეთო ისეთნაირად, ალბათ ესე ფიქრობენ. რთულია თან ამ საქმეებთან ერთად, საოჯახო საქმეებთან. ეს კი ბიზნესია, მაგრამ ყველა ქალ სოფელში უწევს უამრავი საქმის კეთება და აი მის გვერდზე გადადება და შენ დღეს მოდი მეწავა დღეს ტრენინგს დავესწრები, მაგრამ იმ ტრენინგს მერე შედეგი მოყვება, იმის შიშიც აქვს ჩემი აზრით ალბათ. ბავშვს ვერ დატოვებ შენს გემოზე, ხო? თუ ოჯახის წევრმა, ანუ დედამთილმა ხელი არ შეგიწყო, მეუღლემ ხელი არ შეგიწყო, ოჯახის წევრებმა თუ ხელი არ ძალიან ძნელია, რაღაცნაირად თუ ყველანაირად ხელშეწყობა ეს პროგრამები, ამ შემთხვევაში შეგიძლია შენ იარო შენი გზით, ანუ შეგიძლია ეს საქმე აკეთო. ასო ფონდი იყო, სადაც ქალების ეკონომიკურ გაძლიერებაზე მუშაობდა ისი და იქ ვიყავი ლიდერი, სადაც შემოვიკრებდი რამოდენიმე დაინტერესებულ ქალბატონს და ჩვენც ინფორმაციას ერთმანეთს უზიარებდით, რაღაც სოციალურ პროექტებში ვღებულობდით მონაწილეობა საბავშვო ბაღში, გამოვცვალეთ, ლამინატები გამოვცვალეთ, დაფინანსებით, სათამაშოები შევუძინეთ, ფილები დავაგეთ ამ ქალებმა.
კიდევ სხვა ქალბატონები შემოვიერთდით და ეხა თვეში ერთხელ ხვდებით ერთმანეს და როგორც გენდერული მიმართულებით, ასევე ამ მერძევეობის მიმართულებით მერძევე ქალები ქვია ეხა ჩვენ და ყველის ახალ ტექნოლოგიებს ვამუშავებთ გარდა ამისა თუ რამე ვიცით, მიდის მე ჭორაობა, ეს გავაკეთოთ, ის გავაკეთოთ და საქმიანი შეხვედრები გამოგდით საბოლოო ჯამში. მინდა რომ ყველა ქალი იყოს ძლიერი და ზუსტად ის მინდა რომ მაგათი გაძლიერებისთვის იმ ბიზნესებია თუ რაც არის თუ როგორ იწერება ის ბიზნეს მოდელი ბიზნეს გეგმა ჩემი მოვალეობა ალბათ ეს არის რომ სწორი მიმართულება მისცე და როცა სწორ მიმართულებას მისცემ როცა ის საქმე იცის თავისთავად დარწმუნებული ვარ ყველა ქალი თვითონაც მოინდომებს სხვაც გააძლიერებს როგორც მე ვფიქრობ ცვლილებებისთვის ვიბრძვი ყველა ქალი მინდა რომ იყოს ძლიერი